მოდირან, ყველაფერი თავიდან მოყევი. ესე იგი, შენ გინდა თქვა, რომ ვიღაც ნიღბიანმა კაცმა საბრძოლო რობოტები შემოგვასია? მიკრორობოტები, შენ ცუთხარი რა? დიახ, ასეა. მიკრორობოტები. ხო, ის თავისი გონებით აკონტროლებს და ბრძანებებს აძლევს მათ. სწრაფად. მე ნელი ვარ. დაუჩქარე, დროზე. ესე იგი, ვიღაც უცხო ბიძია ტელეპათიის მეშვეობით რობოტები გამოაგზავნა შენი და ამ ბუშტის წინააღმდეგ? მესმის რომ ძნელი დასაჯერებელია. შვილო, ჯობია დედიკოს და მამიკოს დაურეკავ და აქედან წაგიყვანე. რა? აი შენ ფურცელი, დაწერე ტელეფონის ნომერი, დეო. ჩვენ თვითონ უნდა გამოვიჭიროთ. მაგრამ ჯერ შენ უნდა გაგაძლიერო. უცდაათი ოქტომბრიდან საქართველოს კინოთეატრებში. ეს თუთია ვიღაც ნიღბიანმა გიჟმა კინაღამ დაგხოთა. უ, კარგია. არა, საშიში კი არის, მაგრამ სამაგიეროდ ხომ მაგარია. რა მოგივიდა? პატარია დაბიჭდო. საყვარელო, შენ ხარ? არ უნდა ვიხმაუროთ. ეს ვიღა? არ უნდა ვიხმაუროთ. დიდი გმირი. სამდეში. ბიზუნია კატამ. რობოტი გააბრაზა.